გიტარისტული გამოცდილება იყო ასეთი, რომ ამ დროისთვის ლიდერები უკვე იწყებდნენ ხოლმე აქ მოსვლას გულისხმობ ევროპული საბჭოს მონაწილეებს, თუმცა რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი, რომ აქ ჩვენ მათ უნდა ველოდოთ დაახლოებით 1 საათში, რაც კიდევ უფრო სარწმუნოს ხდის მაგალითად ცნობას იმასთან დაკავშირებით, რომ ლიდერები სანამ შეიკრიბებიან ევროპული საბჭოს ფორმატში, შეეცდებიან, რომ პოზიციები დაახლოვონ, მათ შორის ბუნებრივი აქცენტი კეთდება საკითხზე, რაც გულისხმობს უკრაინასთან მოლაპარაკებებს დაწყებას. გავრცელებული ინფორმაციით, სანამ ევროპული საბჭოს ფორმატში შეიკრიბებიან ლიდერები, მანამდე ევროპული საბჭოს პრეზიდენტი, ასევე ემანუელ მაკრონი, ოლაფ შოლცი შეხვდებიან ვიქტორ ორბანს, რომელიც შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ არის მომდევნო ორი დღის სამიტის მთავარი ანტიგმირი, რომელიც იმუქრება, რომ დაბლოკავს კიევთან მოლაპარაკებების დაწყებას. აქ ვიქტორ ორბანიც უნდა გამოჩნდეს წესით, საინტერესოა, როგორი იქნება მისი პოზიცია კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, რაც გულისხმობს უკრაინასთან მოლაპარაკების დაწყებას. მანამდე მან არაერთხელ გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ბუდაპეშტი დაბლოკავს უკრაინასთან მოლაპარაკებების დაწყებას. მაქვს საკუთარი არგუმენტები, როგორც იცით, მათ შორის ის, რომ თითქოს უკრაინა არ არის მზად, რომ გადავიდეს ახალ ეტაპზე, რაც გულისხმობს უკვე მოლაპარაკებებს, და შემდგომ უკვე კიევმა უნდა დაიწყოს 35 მიმართულებით 35 თავის კონკრეტული ასპექტების დაკმაყოფილება. ევროპული საბჭოს ლიდერებს აქვთ მოლოდინი, რომ საბოლოოდ უნგრეთის პრემიერ-მინისტრი პოზიციას შეიცვლის და, როგორც თავად უწოდებენ, ბლოკი გადადგამს მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ ნაბიჯს, რაც გულისხმობს იმას, რომ კიდევ უფრო ახლოს მიიყვანოს უკრაინა საკუთარ გუნდთან, საკუთარ კლუბთან, რაც ბუნებრივია გააძლიერებს კიევის უსაფრთხოებას, თანხვედრას კონკრეტული მიმართულებებით, და მათ შორის ბუნებრივია ეს იქნება პოლიტიკური გზავნილიც, რომ ბლოკი ძალიან აფასებს, ხედავს იმ სხვერკს, რომელსაც უკრაინელები ყოველ დღე იღებენ იმისათვის, რომ ევროპაში იყოს უსაფრთხოება და ვლადიმერ პუტინმა არ გააგრძელოს, არ გააფართოვოს საკუთარი აგრესიული პოლიტიკა. მანამდე ლიდერებმა, როგორც იცით, უკრაინასთან მათ შორის დაკავშირებით იმსჯელეს, მაშინ როდესაც ისინი აქ შეხვდნენ ერთმანეთს დასავლეთ ბალკანეთის ფორმატშიც, კონკრეტულად უკრაინა არ იყო განხილვის თემა, მაგრამ ზოგადად, როდესაც საუბრობთ გაფართოებაზე, ბუნებრივია კიევთან დაკავშირებული პროცესები არის ფოკუსში. ურსულა ფონ დერ ლაიენმა და შარლ მიშელმა თქვეს, რომ მნიშვნელოვანია უკრაინა მიიღოს პოზიტიური სიგნალი მომდევნო ორი დღის განმავლობაში, რომ პროცესი გაწევრიანების უნდა იყოს ეფექტიანი, უნდა იყოს სწრაფი, და ქვეყნებმა, რომლებიც დგამენ კონკრეტულ ნაბიჯებს იმისათვის, რომ დაუახლოვდნენ ბლოკს, უნდა იგრძნონ, რომ მათი წვლილი რეფორმების კუთხით არის დაფასებული. რაც შეეხება კიდევ ერთ სიახლეს, რომელიც ცოტა ხნის წინ გავრცელდა აქ ბრიუსელში, არ არის გამორიცხული, რომ აქ დღეს ჩამოვიდეს ემანუელ მაკრონთან და ასევე სხვა ლიდერებთან შესახვედრად ვოლოდიმირ ზელენსკი, უკრაინის პრეზიდენტი. ეს ვერსია მედიასთან დაადასტურა პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა დონალდ ტუსკმა, თუმცა, როგორც აქ რამდენიმე მედია საშუალება წერს, სავარაუდოდ ის არ მიიღებს უშუალოდ საბჭოს ფორმატში მონაწილეობას, რაც ბუნებრივია, დიდი ალბათობით არ მოემსახურება პოზიციების დაახლოებას, რადგან ცნობილია უნგრეთის დამოკიდებულება უკრაინასთან დაკავშირებით, და ვოლოდიმირ ზელენსკის ამ მაგიდასთან დაჯდომა შესაძლოა არ ყოფილიყო პოზიტიურად ასახული გადაწყვეტილების მიღების პროცესში. მოკლედ, სიახლე, რომელსაც მედია ელოდება, არის ის, გამოჩნდება თუ არა აქ ბრიუსელში ვოლოდიმირ ზელენსკი, რომელიც ახლა ოსლოში იმყოფება. მედიამ ისიც დაწერა, რომ დაახლოებით 2 საათი დასჭირდება მას იმისათვის, რომ აქ ჩამოვიდეს და ლიდერებს შეხვდეს. მინდა ვიმუშაოთ ამ ლიდერებთან, რომ მივახციოთ ჩვენი ნაბიჯების თანხვედრას. რუსეთის მიერ დაწყებული ომის შემდეგ ურთულესი გამოწვევის წინა შედავდექით. სწორედ ამიტომაა მნიშვნელოვანი ვილაპარაკოთ ერთხმად. ვიმოქმედოთ ერთსა და იმავე მიმართულებით და გავაკეთოთ ყველაფერი, რომ დავიცვათ ჩვენი საერთო ღირებულებები და ინტერესები. დღეს გზავნილი უფრო მეტად ოპტიმისტურია, რადგან გრძნობთ, რომ ბოლო წლებთან, თუნდაც თვეებთან შედარებით, არსებობს ბევრად ერთიანი სურვილი გაფართოების საკითხზე. ეს არ ნიშნავს ავტომატურად სირთულეების გადაჭრას,
მაგრამ არსებობს სურვილი, რომ ძალისხმევა დავაჩქაროთ. ევროკომისიის ანგარიში აჩვენებს, რომ არსებობს უამრავი კარგი არგუმენტი, რომ გაფართოების პროცესზე წინ წავიწიოთ სხვადასხვა ქვეყანასთან დაკავშირებით. Პროცესი მიღწევებს ეფუძნება. Ერთი მხრივ ეს არის წახალისება კანდიდატი ქვეყნებისთვის, რომ ჰქონდეთ მიღწევები, გაატარონ საჭირო რეფორმები. Მაგრამ ჩემი აზრით, ფრაზა მიღწევებზე დაფუძნებული ასევე ნიშნავს ევროკავშირში იმას, რომ უნდა ვაღიაროთ ეს მიღწევა არსებობს და კანდიდატ ქვეყანას ის უკვე აქვს. Ამაზე გვექნება დისკუსია სამიზე და ეს დისკუსია იქნება ფართო. Liderii ახლა დაახლოებით ერთ საათში უნდა გამოჩნდნენ, ისინი თავდაპირველად უნდა შეთანხმდნენ, როგორ იქნება ორდღიანი სამიტის დღის წესრიგი, ზოგადი ფორმულირება ამ სამიტის დღის წესრიგში გაფართოებასთან დაკავშირებით არის ის, რომ ამ საკითხზე მსჯელობა გაიმართება, იქ არ არის ჩამოთვლილი, რომელ ქვეყნებთან დაკავშირებით შედგება დისკუსია, როგორც იცით, უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ითხოვს, რომ დღის წესრიგიდან საერთოდ გაქრეს უკრაინის საკითხი, რაც გულისხმობს კიევთან მოლაპარაკებების დაწყებას, ასევე უნგრეთი ეწინააღმდეგება, რომ ბლოკმა მომდევნო 4 წლის განმავლობაში, ანუ 2027 წლამდე, კიევს დახმარების სახით 50 მილიარდი ევრო გამოუყოს. Madloba, პირდაპირ ეთერში ბრიუსელიდან ჩემი კოლეგა ლუკა ხაჩიძე საუბრობდა ჩვენ ლუკას მომდევნო გამოშვებებში აუცილებლად დაუბრუნდებით.